კიდევ ერთხელ მოგესალმებით მაესტროს ახალ ამბებს უყურებთ 3 საათზე და ამავე დროს უსმენთ ტალღაზე FM 95.7. გამშვებას დღის მთავარი თემებით ვიწყებთ. პარტიების ფინანსური საქმიანობის მონიტორინგის სამსახურის ხელმძღვანელი ნათია მოგელაძე არასამთავრობო ორგანიზაციების პროტესტს პასუხობს და განმარტავს, რომ მისი უწყება არ ეხება იმ არასამთავრობებს, რომლებიც სამოქალაქო სექტორის განვითარებაზე მუშაობენ და მხოლოდ მათი ფინანსური საქმიანობით ინტერესდება, ვინც პირდაპირ ან ირიბად პოლიტიკურ პარტიებთან არის კავშირში. აქვე შეგახსენებთ, რომ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და კოალიცია სამართლიანი არჩევნებისათვის წარმომადგენლებმა გუშინ კონტროლის პალატის ის განცხადება გა პროტესტეს, რომლის თანახმად პალატის პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ორ არასამთავრობო ორგანიზაციას, ეს არის რესპუბლიკური ინსტიტუტი და ახალი თაობა ახალი ინიციატივა, ფინანსური ანგარიშ ბრუნვის შესახებ ინფორმაციის სამდღიან ვადაში გადაგზავნა მოსთხოვა. აქციის მონაწილეებს მიაჩნიათ, რომ ასეთი გადაწყვეტილება ყველა არასამთავრობო ორგანიზაციას შეეხება და შემდეგ მათ ლიკვიდაციასაც გამოიწვევს. Gushin controls palata miigo gadaqvotileba, romlis mikheditats chveni ert-erti partneri arasamtavrobo organizatsia michnel ikna politikur partiastan dakavshirebulat da shesabamisat mas taredgina motkhona rom tavisi finansebis shesakheb informatsia miatsodas kontrolis palatas, tumtsa es arnishnavs imas rom kholod gamchurvalobis motkhonebi ekheba am organizatsias, aramet mas dauzotsdeba zalyan seriozuli shezghudobis shemosavlze, rats nishnavs shemosavlis miigebaze, rats nishnavs rom am organizatsias zalyan gauchirdeba arsebobis გაგრძელება ამ ორგანიზაციასთან ასოცირებული ადამიანი არის პოლიტიკოსი და პოლიტიკაში აქტიური პირი, რაც არ ვიცი, ეს არც კანონის მიუხედავად იმისა, რომ თვითონ კანონი არის ძალიან აბსურდული, არც იმ კანონის რეგულაციებში უჯდება, იმის ფარგლებსაც ცდება. 67-მდე პოლიტიკურმა პარტიამ კი კონტროლის პალატას ფინანსური ანგარიშის შესახებ ინფორმაცია უკვე გადაუგზავნა. დანარჩენილებს კი ხარვეზების გამოსასწორებლად 5-დღიანი ვადა ეძლევათ. მართველმა გუნდმა ანგარიში უკვე წარადგინა ცოტა ხნის წინ კი ქრისტიან დემოკრატებისა და ლეიბორისტების დანახარჯების შესახებ გავრცელდა ინფორმაცია. ფინანსური დეკლარაციის თანახმად ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის შემოსავალმა გასულ წელს 876.820 ლარი შეადგინა. პარტიის შემოსავლებიდან 13.748 ლარი საწევრო შენატანია, 17.200 ლარი ფიზიკური პირების, 25.000 კი იურიდიული პირების შემოწირულობები. 767.583 ლარი სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი თანხა, საიდანაც 573.641 ლარი საბიუჯეტო დაფინანსებაა, ხოლო საარჩევნო სისტემების განვითარების რეფორმისა და სწავლების ცენტრიდან მიღებული სახსრები 193.932 ლარი. სხვა ფულადი შემოსავლების ოდენობა ჯამში 93.289 ლარია. რაც შეეხება ლეიბორისტულ პარტიას, მისმა შემოსავალმა გასულ წელს 488.201 ლარი შეადგინა, მათ შორის ხაზინიდან მიღებული დაფინანსება 391.318 ლარს შეადგენს, საარჩევნო სისტემების განვითარების რეფორმებისა და სწავლების ცენტრიდან მიღებული მიზნობრივი დაფინანსება კი 98.863 ლარს. პარტიის საკუთრებაში არსებული ქონება გასული წლის 1 იანვრის მდგომარეობით 122.623 ლარს შეადგენდა, მათ შორის ნაშთი საბანკო ანგარიშებზე 17.441 ლარია, ნაღდი ფული სალაროში 42 ლარი. ასევე ორი მსუბუქი ავტომანქანა საერთო ღირებულებით 60.185 ლარი, საოფისე ტექნიკა და ავეჯი. პოლიტიკურ გაერთიანებებს დეკლარაციების წარდგენის ვადა 1 თებერვალს ამოეწურათ, ანგარიშები 2011 წელს მოიცავს და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კონტროლის პალატამ ხარვეზების გამოსასწორებლად დარჩენილ პარტიებს მისცა 5-დღიანი ვადა. ქართული ოცნების იურისტების განმარტებით კი შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება ელიტა ბურჯთან დაკავშირებული პრობლემები კვლავ ძალაში რჩება, მათი განცხადებით სადაო 100.000 ლარი ქართული ოცნების საკუთრებაა. შეგახსენებთ, რომ იანვარში კონტროლის პალატამ ივანიშვილის მიერ დაფუძნებული საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოცნება დაახლოებულ კომპანიასთან თვალთმაქცურ გარიგებაში დაადანაშაულა. პარტიათა და ფინანსების მონიტორინგის სამსახურის ცნობით 25 დეკემბერს ქართულმა ოცნებამ გააფორმა ხელშეკრულება ელიტა ბურჯთან მომსახურების შესყიდვაზე და 29 დეკემბერს ამ კომპანიის ანგარიშზე 2 მილიონი ლარი გადარიცხა. უკვე 17 იანვარს კი ქართული ოცნებისაგან მიღებული 2 მილიონი ლარიდან ელიტა ბურჯმა 100.000 ლარი საზოგადოებრივი მოძრაობის ანგარიშზე დააბრუნა, 20 იანვარს კი 1 მილიონი ლარი. ნათია მოგელაძემ მაშინ აღნიშნა, რომ შესაძლებელია უკანონოდ მიღებული დაფინანსების ჩამორთმება და მისი ბიუჯეტში გადარიცხვა. ჩვენ 9 იანვარს განცხადებით მიმართეთ კონტროლის პალატას და ვთხოვეთ ის ფაქტები, რა ფაქტებიც ადასტურებდა მათი წერილის მართებულობას. სანაცვლოდ მივიღეთ 25 იანვარს არა პასუხი ამ ჩვენს განცხადებაზე, არამედ მორიგი წერილი, რითაც
ერთ-ერთი ეკონომიური ხასიათის საქმიანობის გამოხატული გარიგება გამოაცხადეთ ერთდროულად როგორც მოჩვენებითი და ასევე თვალთმაქცური. კანონში პოლიტიკური გაერთიანების შესახებ არ არსებობს ნორმა, რომელი ნორმითაც კონტროლის პალატა უფლება მოსილია გამოაცხადოს ესა თუ ის პირი მონიტორინგის სუბიექტად. Бизнес Иванишвилис адвокатების განცხადებით სამოქალაქო რეესტრის სააგენტოსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ივანიშვილის მოქალაქეობასთან დაკავშირებით დასკვნის გაცემის ვადა 14 თებერვალს ეწურება. მათი განმარტებით სწორედ რეესტრისა და სამინისტროს მიერ გაცემული დასკვნა უნდა დაედოს საფუძვლად ივანიშვილისათვის საქართველოს მოქალაქეობის მინიჭებას. ადვოკატ ზაქარია ქუცნაშვილის თქმით სამოქალაქო რეესტრისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს დასკვნის საფუძველზე პრეზიდენტს კანონით 30-დღიანი ვადა აქვს, რათა ხელი მოაწეროს გადაწყვეტილებას ბიზნეს ივანიშვილისათვის ნატურალიზაციის გზით საქართველოს მოქალაქეობის მინიჭების შესახებ. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატებმა ქართული ოცნების ლიდერისათვის ნატურალიზაციის გზით საქართველოს მოქალაქეობის მინიჭების შესახებ სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს 5 იანვარს მიმართეს. თოთხმეტ თებერვალს ეწურება ვადა საქართველოს სამოქალაქო რეესტრს და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს დასკვნის გადაცემა. ჩვენ ვითხოვთ რომ დროულად გამოცეს სამოქალაქო რეესტრმა დასკვნა, დროულად მოგცეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ დასკვნა, იმისათვის რომ ჩვენ ბიძინა ივანიშვილის ნაწილშიც ნატურალიზაციის გზით მივიღოთ საქართველოს მოქალაქეობა. თბილისის საქალაქო სამართლომ აღიარა, რომ არ არსებობს საგამონაკლისო წესით უცხო ქვეყნის მოქალაქისათვის მოქალაქეობის მინიჭების შემთხვევაში მისი ჩამორთმების სამართლებრივი საფუძველი. თბილისის საქალაქო სამართლომ გამოიყენა ანალოგიის პრინციპი და იხემძღვანილა საპატიო მოქალაქესთან მიმართებაში ანალოგიის მსგავსი პროცედურებით, რაც წარმოადგენს კანონის დარღვევას, იმიტომ რომ ანალოგიის პრინციპი არ გამოიყენება საჯარო სამართალში, თუ პირდაპირ კანონთან არის მიცემული ეს უფლება, რომ გამოიყენოს ანალოგია. შესაბამისად, ჩვენ სააპელაციო საჩივრი დღეს მდგომარეობით ვითხოვთ პრეზიდენტის ამბრძანებულებს სრულად ბათლად ცნობას, იქიდან გამომდინარე, რომ ის უკანონო როგორც ეკატერინე ხვედრიძის ნაწილში, ასევე ბიძინა ივანიშვილის ნაწილში. ეკატერინე ხვედრიძე აღდგენილია თავის კანონიერ უფლებებში, ის არის საქართველოს მოქალაქე. უდავოა და შეუძლებელია უარყოფა იმ ფაქტისა, რომ პრეზიდენტმა თავისი ბრძანებულების გამოცემით ეკატერინე ხვედრიძის მიმართ ჩაიდინა მართლსაწინააღმდეგო ქმედება, რომელიც გამოც ეკატერინე ხვედრიძე აპირებს უახლოეს დღეებში შეიტანოს თბილისის საქალაქო სასამართლოში სარჩელი მორალური ზიანის ანაზღაურებით. ანუ ჩხარტიშვილის პრეს სამსახური კი ბადრი პატარკაციშვილის მეუღლე ისინა გუდავაძეს პასუხობს და აცხადებს, რომ გარედან მაყურებლისათვის ორ მხარეს შორის არსებული საქმე შეიძლება ქონების გამო მორიგი ბანალური დავა იყოს. თუმცა აქვე აღინიშნება, რომ ეს ანუ ჩხარტიშვილისათვის უპირველესად ღირსების საქმეა. ის განმარტავს, რომ ინა გუდავაძესა და მას შორის გაჩენილი უნდობლობის გასაქარწყლებლად ქალბატონ ინა შესთავაზა აერჩია მსოფლიოს ხუთი საუკეთესო აუდიტორული ფირმიდან ერთ-ერთი, რომელიც ჩხარტიშვილისა და ბადრის საქმიანი ურთიერთობის ყველა ნიუანსს დაწვრილებს. შეესწავლიდა ნათქვამია განცხადებაში, სადაც ჩხარტიშვილი ასევე აღნიშნავს, რომ მზად იყო უპირობოდ დაეთმო ნებისმიერი აქტივი, რომელზეც სამართლიანი მოთხოვნა გაჩნდებოდა და უაპელაციო შეესრულებინა ნებისმიერი ფინანსური ვალდებულება, რომელსაც საჭიროდ მიიჩნევდა მიუკერძოებელი არბიტრი. ასევე საკუთარ თავზე იღებდა ფირმის მომსახურების ხარჯებს და აცხადებს, რომ დღესაც ამ პოზიციას ინარჩუნებს. ინა გუდავაძის განცხადებას კი შესაძლებელია ტელეკომპანია იმედთან დაკავშირებულ მხარეებს შორის არსებული რადიკალური განსხვავებული მიდგომებით ხსნიდეს. ჩვენ დღესაც ვთვლით, რომ ტელეკომპანია იმედი პატარკაციშვილის ოჯახის შეუფასებელი აქტივი და ქართული საზოგადოების თავისუფლების სიმბოლო იყო და მისი დათმობა არ შეიძლებოდა, თუმცა ჩვენ გვესმის, რომ ქალბატონ ინას სხვა გზა არც ჰქონდა და ის მისი ხელისუფლებისთან ბოლო დროს მიღწეული გარიგებების მძევალია. ასევე ბევრ კითხვას ბადებს ჯოზეფ ქეის ჩემ პერსონასთან პარალელის გავლება და ქართული სასამართლოს იმედატყოფნა. ვინ თუ არა ქალბატონმა ინამ კარგად უნდა იცოდეს, ვინ წარმოადგენდა ბატონი ქეი მასთან დაბებში და ვის ინტერესებს იცავდა და დაიცავს დღევანდელი ქართული სასამართლო. და კიდევ რატომ 4 წლის შემდეგ და რატომ ახლა? მინდა გჯეროდეს, რომ ქალბატონი ინა არ გახდება ჩემი პიროვნების დისკრედიტაციით დაინტერესებული გავლენიანი ძალების ბრმა იარაღი. ხაზგასმით მინდა აღნიშნოთ, რომ ჩვენ ვგრძნობთ მორალურ პასუხისმგებლობას და ეს მომავალშიც ასე იქნება ბადრი პატარკაციშვილის ოჯახის თითოეულ წევრთან და ჩვენი მხრიდან არ გადაიქმნება არც ერთი ნაბიჯი, რომელიც ჩრდილს მიაყენებს პატარკაციშვილის ხსოვნას და მისი ოჯახის რეპუტაციას. ამიტომ ეს არის ჩემი პირველი და უკანასკნელი კომენტარი ამ თემაზე, ნათქვამია ვანო ჩხარტიშვილის პრესა სახურის განცხადებაში.
Odesashi gemtmplobelis qvebidan gatavisuplebuli gemis ekipajis kartveli tsevrebis samshobloshi khvaldabrundebian. Administratsiis informatsiit mezghovrebis sakartveloshi chamosaqvanat dges Odesashi sazghao transportis agentos direktori gaemgzavreba. Mezghovrebis mtkitsebit gem Filipas mplobeli narkotikebis gadazitvit iqo dakavebuli mezghovrebs khelpas sarokhtida da mat titkmis ertitvis ganmavlobashi kayutashi chaketileb samqopebda. Sazghao saagentom informatsia amis shesakheb sakartvelos sagareo sakmeta saministros miatsoda mezghovrebis gatavisuplebasdan dakavshirebit მოლაპარაკებაში კი უკრაინაში საქართველოს ელჩიც იყო ჩართული. სტამბულიდან წამოსული პანამას დროშის ქვეშ მცურავი გემის ეკიპაჟის 21 წევრი, რომელთაგან 7 ქართველი იყო, ოდესაში ტყვეობაში 18 იანვრიდან იმყოფებოდა. Შენი ქმარი არის დაკეტილი კაიუტაშიო, იმიტომ რომ მომიდიოდა IT-ებშიო, წართვეს პასპორტებიო, ყველანაირი ტელეფონები, კომპიუტერი, ყველაფერი წართვეს და არის ჩაკეტილიო. Და როგორმე მიაწვდინეთ ხმაო მაქაო. Მე დავკავშირდი ბატონ ირაკლი შარაბიძეს, იმ წამსვე დაურეკა ბატონ გიორგი კარბელაშვილს, იმ წამსვე მოახდინა მიაწვდინა ხმა და ეს ბიჭები ჩამოიყვანეს მიასევიცი გემიდან და ამჟამად არიან სასტუმროში და ალბათ შემდეგ გადმოაფრენენ. თავისუფალი დემოკრატები კი მერიას ინიციატივით მიმართავენ. ვიქტორ დოლიძისა და ზურაბ აბაშიძის განცხადებით ელექტროენერგიის გადასახადის ნაგვის გადასახადთან მიბმის შედეგები უფრო მკვეთრად ზამთრის პერიოდში გამოიხატა. მათი განცხადებით სიცივის დროს ელექტროენერგიას მოსახლეობა უფრო მეტად მოიხმარს და შესაბამისად მათი გადასახადი ჯამში გაცილებით მეტ შეადგენს. სწორედ ამ მიზეზით თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლებმა დღეს განცხადებით მერიას მიმართეს. საკმაოდ ძიმე პირობებშია დღეს დედაქალაქის მოქალაქე დედაქალაქში მცხოვრები ადამიანები, ვინაიდან თბილისელები განსაკუთრებით როდესაც ეს გადასახადი სისტემა რომელიც შემოიღო უგულავამ აქტიკულად უსამართლოა და წარმოუდგენელია ჩვენ რაც ხდება, ვინაიდან ეს ვიდოდ აძვირებს ჩვენი მოქალაქეების ცხოვრებას, ქედან გამომდინარე ჩვენ მოვედით კონკრეტული წინადადებით, რომ ამ ეტაპზე დროებით მაინც შეცერდეს ეს უსამართლო გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო საკრებულოსთან ერთად მერიამ და ალტერნატიულ წინადადებაზე დაიწყოს მუშაობა, რომელიც ჩვენი მხრიდან იყო წარდგენილი, ეს გულისხმობს ფარზე მიბმას ამ გადასახადს. ვისაც მეტი ფართი ასის, ბუნებრივია მეც გადაიხდის, ვისაც ნაკლები ასის, ნაკლებს. ეს არის ძალიან მარტივი. დანარჩენი უკვე დღეს თავარია, როდესაც ეს მოდის ძალიან დიდი გადასახადი ჩვენი მოქალაქეების მიბმული, დენი მეტ ელექტროენერგიას მოიხმარს, იმიტომ რომ ცივა ძალიან ეს გოგხსენება და ქედან გამომდინარე მეტ ელექტროენერგიას მოიცავს მოქალაქე და ქედან გამომდინარე მეტი გადასახადი მოდის დაცუფთავების. თუ ჩვენი სქემის მიხედვით არ შეცვალა უგულავამ ეს გადაწყვეტილება და ცოტათი მაინც არ გაუმჯობესა საკუთარ ქალაქის მოქალაქეებს მდგომარეობა, მაშინ დროებით მაინც ზამთრის პერიოდში და რა თქმა უნდა მარტის ძალიან რთული თვეა მოგეხსენებათ და მარტის განმავლობაშიც დროებით მაინც მოხდეს ამ ბრძანებულების შეჩერება. ლეიბორისტული პარტია 112-ის მომსახურებისათვის გადასახადის დაწესებას კიდევ ერთხელ ასაჩივრებს. პარტიის წარმომადგენლებმა დღეს საქალაქო სასამართლოს მიმართეს. შეგახსენებთ, რომ 112-ის მომსახურება სხვადასხვა სერვის აერთიანებს და მისი გამოყენება ფიზიკურ პირს 20 თეთრის იურიდიულს კი 50 თეთრის გადახდის შემდეგ შეუძლია. ეს თანხა სხვადასხვა მობილური ქსელის აბონენტებს თვეში ანგარიშზე 5 ლარზე მეტის დარიცხვის შემთხვევაში ავტომატურად ეჭრებათ. მიიღეს ახალი დადგენილება ეგრეთ წოდებული მერაბიშვილის ხარკის დამტკიცებასთან დაკავშირებით, რომელიც ითვალისწინებს 112 სამსახურის მომსახურების სანაცვლოდ თითეული სატელეფონო ნომრის მფლობელისათვის, როგორც მობილური, ასე სტაციონალური 20-დან 50 თეთრის ჩამოწერას. ეს არის ანტიკონსტიტუციური, სრულიად უკანონო დადგენილება. 9 თებერვალის ზურაბ ვაზაგაშვილის დაბადების დღეა. ეს თარიღი მისი ოჯახის ახლობლებმა, ასევე ოჯახის წევრებმა, არასამთავრობო ორგანიზაციებისა და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებმა სანაპიროზე შეკრებით აღნიშნეს და მათ კიდევ ერთხელ გაიხსენეს ის დღე, როდესაც ზურაბ ვაზაგაშვილი სწორედ დღევანდელი შეკრების ადგილას გარდაიცვალა და დამნაშავეთა დასჯ ჩამოითხოვეს. არის გაპროტესტება იმ უსამართლობის, რაც ჩვენ ამ ხელისუფლებამ დაგვართა და ჩემსავით არის 150 ოჯახზე მეტი გაუბედურებული ოჯახი და გაუბედურებული მამა. ხედავთ აგებ ყველების სურათები დაბლა დაუყარეთ, რომ ეს მაინც შევძლოთ, რომ ზედ ფეხით გადავიაროთ, ვინაიდან 6 წლის განმავლობაში ელემენტარულად სამართალს ვერ მივახციეთ. ეს მთელი საქართველო განიცდის ამ ძნეხს, განიცდის ამ პოლიტიკის შედეგს.
ფაქტიურად ძალადობრივი პოლიტიკა გავრცელდა დღეს მთელ საქართველოსა და მთელ ქვეყანას. მინდა კიდევ ერთხელ მიმართო სააკაშვილს. მიშინ მე მსგავსი მიმართვა გავაკეთე და შევახსენო, რომ ამ პოლიტიკას არ აქვს გზა. მე კიდევ ერთხელ ვარჩევ მას, ურჩევ მას, რომ სასწრაფოდ დაიწყოს გამოძიება. მე მიუხედავად იმისა, რომ ვარ ჟურნალისტი, ამავე დროს ვარ ადამიანი, მოქალაქე და ჩვენ ყველას ყავს ოჯახში ახალგაზრდები და არ გვინდა, რომ ქუჩაში ახალგაზრდების დაფრეტა გაგრძელდეს საქართველოს. ეს არის ზურაბადეიშვილი, ეს არის ვანო მერაბიშვილი, მიხეილ სააკაშვილი, ფარველები, აქ არის ირაკლი ფირცხალავა, ირაკლი ქადაგიძე, გიორგი საათზე, ირზოევი. სანამ ეს ადამიანები არ იქნებიან დაჟილები, ჩვენ გაჩერებას არ ვაპირებთ და მინდა გითხრათ, რომ არა სააკაშვილ მერაბიშვილის კრიმინალური რეჟიმი ტანდემში დღეს ზურაბაზაკაშვილი 28 წლის დემოკრატიული პარტია შეზღუდული შესაძლებლობების პირთა სამოქალაქო ინტეგრაციისა და რეაბილიტაციის პოლიტიკის საკანონმდებლო დონეზე შექმნას მოითხოვს. ასევე პარტიის ინიციატივის თანახმად საქართველოს მთავრობას ზოგიერთი ევროპული ქვეყნის მსგავსად უნდა დაევალოს საჯარო სამსახურში გამოიყოს კვოტები ასეთი პირების დასაქმებისათვის, ასევე პროფესიული კადრები გადამზადდეს და შეზღუდული შესაძლებლობების პირთა ინდივიდუალური პასპორტიზაცია დაეწყოს, განათლების სფეროში კი ინკლუზიური პოლიტიკა გატარდეს. დემოკრატიულმა პარტიამ გარკვეული პერიოდის განმავლობაში 250,000-მდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პრობლემატიკა გამოიკვლია და ინიციატივაც სწორედ კვლევის შედეგებზე დაყრდნობით წარმოადგინა. დემოკრატიული პარტია გამოდის ინიციატივით. საკანონმდებლო დონეზე შეიქმნას შეზღუდული შესაძლებლობის პირთა სამოქალაქო ინტეგრაციისა და რეაბილიტაციის პოლიტიკა, დაევალოს საქართველოს მთავრობას ზოგიერთი ევროპული ქვეყნის მსგავსად საჯარო სამსახურებში გამოყო კვოტები ასეთი პირების დასაქმებისთვის. მოხდეს პროფესიული კადრების მომზადება და გადამზადება. მოხდეს შეზღუდული შესაძლებლობის პირთა ინდივიდუალური პასპორტიზაცია იმ მიზნით, რომ საზოგადოებამ იცოდეს რეალურად რა პოტენციალს ფლობენ ისინი. და რაც ყველაზე მთავარია ჩემს აზრით, განათლების სფეროში უნდა გატარდეს ინკლუზიური პოლიტიკა, ანუ ყველა ბავშვს შეზღუდული შესაძლებლობით მიეცეს საშუალება ჩართულნი იქნენ ერთ-ერთ საგანმანათლებლო პროცესში. ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში კი ტურიზმის სექტორის მხარდაჭერის პროექტის პრეზენტაცია შედგა. დაძმობილების პროექტი რეგიონალურ დონეზე ტურიზმის განვითარებას, საკანონმდებლო ბაზის გაუმჯობესებას და ამ სფეროში ადამიანური რესურსების განვითარებას გულისხმობს. პროექტი ადგილობრივ და რეგიონულ დონეზე ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სტრუქტურის ჩამოყალიბებასაც ითვალისწინებს, რაც საერთაშორისო გამოცდილებაზე დაყრდნობით კერძო სექტორის გაძლიერებას უზრუნველყოფს. პროექტი 15-თვიანია და მას ევროკავშირი 900,000 ევროთ აფინანსებს. ევროკავშირის თვინინგის დაძმობილების პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი არის საქართველოსთვის. ჩვენი პარტნიორი მხარე არის ავსტრია, კერძოდ ავსტრიის ევროინტეგრაციის და ეკონომიკური განვითარების სააგენტო. პროექტი ითვალისწინებს შემდეგ კომპონენტებს. პირველი, ეს არის ტურიზმის განვითარება რეგიონალურ დონეზე, რომელიც ითვალისწინებს რეგიონალური მართვის ორგანიზაციების შექმნას. მეორე მხრივ, ეს არის საკანონმდებლო ბაზის გაუმჯობესება და საკანონმდებლო ინიციატივებისა და რეკომენდაციების შემუშავება და, რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი ასევე არის ადამიანური რესურსების კვალიფიკაციის ამაღლება. Main idea of twinning is პროექტის მიზანი არ არის ვინმე ჩამოვიდეს საქართველოში და ასწავლოს სხვას მუშაობა. პირველი ნაბიჯი იქნება ის, რომ დავიწყებთ ტურიზმის მიმართულების განვითარებას. პროექტის მნიშვნელოვანი ნაწილია ხალხის საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად გადამზადება. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ერთობლივად ვიმუშავებთ, ამით ჩვენს მეგობრებს განვითარებაში დავეხმარებით. ყირგიზეთის საპარლამენტო დელეგაცია ბათუმზე ეწვია. დელეგაცია საჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე მიხეილ მახარაძე მასპინძლობს. სტუმრებმა ბათუმის იუსტიციის სახლი მოინახულეს და სახელმწიფო მომსახურების სფეროში გატარებული რეფორმების დეტალებს ადგილზე გაესწრნენ. ამას გარდა დეტალური ინფორმაცია ახალი მომსახურების სპეციფიკის შესახებაც მიიღეს. ყირგიზეთის საპარლამენტო დელეგაცია მაჭარაში ადგილობრივ ხელისუფლებასთან რამდენიმე შეხვედრა უკვე დაასრულა. Мы специально приехали в Грузию. ჩვენ სპეციალურად ჩამოვედით საქართველოში, რათა ნახოთ და გავიზიაროთ თქვენი გამოცდილება, განსაკუთრებით იმ სახის გამოცდილება, რაც აქ ხდება იუსტიციის სახლში. ჩვენ თქვენს მსგავსად ახალ ქვეყანას ვაშენებთ რევოლუციის შემდეგ და თქვენი გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. იუსტიციის სახლი ეს იდეალური ადგილია და ძალიან კარგად აწყობილი სისტემა.